Ինժեներების მიერ არის ეს აგეგმარებული და გაკეთებული და დღესაც ეს მუშაობს. ეს უაზრე ცელად მოყვე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს რომ ყოფილიყო ესეთი რამოდენიმე ასეული ადამიანი თუ არა რამოდენიმე ათასი და უშუალოდ ამ კურორტის სიკეთეს ირჩევა. Siamonevi davajdo desetive sigelt imin investorebs chemi samtredeli natisavebi albat miqoreben da gizebs tvanen da metrze rachis samtred natsitsi faktivat samtredidan itseba racha da chtiloet parametrebi normativuli ganashenianebis mikhebit romelis unda gaampitsos avrolauris munitsipalitetma da eks gaxta rachis ramtsarbis fondi es aris sazogadobri organizatsia romelis თამამა შეიძლება შეფასდეს დღევანდელი დღე როგორც ისტორიული დღე რაჭისთვის, იქიდან გამომდინარე რომ ამდენი ინვესტორი არაზდროს რაჭას ეს ერთდროულად არ სწევია სტუმრად და შეიძლება ესე ითქვას რომ დღევანდელი დღე და ამ პროექტის განხორციელებით რაჭის განვითარების სრულიად ახალი ეტაპი იწყება, რაც არის უმნიშვნელოვანესი რეგიონისათვის და ჩვენ ვიმედოვნებთ რომ ამ კურორტის სიკეთეს თითოეული რაჭველი ოჯახი იგრძნობს აუცილებლად. ამას წლები დაჭირდება რომ აქ შეიქმნას კურორტი, მაგრამ ეს საზღვაო სწრაფად დაიწყება და ეს იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საკურორტო ადგილი, რომელიც შეითავსებს როგორც აი ამ შესანიშნავ ტბას, შაორის წყალსაცავს და ასევე აქ სათხილამურო ტრასებს. ეს არის პირველი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როდესაც იწყება კურორტის განვითარება ისე როგორც უნდა დაიწყოს თანამედროვე მსოფლიო დონის კურორტი. იწყება გეგმით, ჩვენ მრავალი თვის განმავლობაში სახელმწიფო დაკვეთით აქ შემუშავდა საუკეთესო განაშენიანების გეგმა, რომლის მიხედვითაც უნდა განვითარდეს მთელი კურორტი და დავუშვათ განსხვავებით აი ჩვენი არსებული კურორტებისა, რომლებიც ძალიან სპონტანურად და ქაოტურად ვითარდებოდა ისტორიის განმავლობაში. ჩვენ გვქნება პირველი შემთხვევა, როდესაც ევროპული უმაღლესი სტანდარტების მსოფლიო დონის კურორტი განვითარდება აქ. ეს იქნება კურორტი, რომელიც იქნება მთელი 12 თვის განმავლობაში მიმზიდველი, იმიტომ რომ ეს არის საოცარი 64 აკაურობა არის მართლაც 64-ის დარი ზაფხულში, არის უნიკალური გასართობი საშუალებები და ტურისტული საშუალებები ზაფხულში, შემოდგომაზე ულამაზესი აკაურობა ზამთარში,
მთავარი მიმზიდველობა ამ პროექტისა იქნება ის, რომ ზამთარში აქ იქნება არის პოტენციალი ძალიან სერიოზული სამთო-სათხილამურო კურორტის განვითარებისაც, აი ზუსტად აი ამ ფერდობზე და ეს იქნება ესეთი კურორტები მსოფლიოში ძალიან ცოტა, როდესაც ერთმანეთს ერწყმის აი ესეთ მაღალ მთაში ასეთი ლამაზი მთა, ასეთი ლამაზი ლანდშაფტი, ზაფხულის კურორტი და დამატებული ამას ზამთრის სათხილამურო კურორტი. ამ ყველაფრის შესაძლებლობას იძლევა დღეს შაორი. Და საერთოდ დღეს ჩვენ მიმყოფებით საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე ზღაპრულ და ულამაზეს კუთხეში, რაჭაში, რომელშიც არის ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი. ამ შაორის იქით სიღრმეში უფრო ჩრდილოეთით არის შოვი, უწერა ეს ადგილები, რომლებიც ტრადიციულად ითვლებოდა მართლაც საუკეთესო ტურისტულ ობიექტებად და მთლიანად ეს პროექტი იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საქართველოსთვის ტურიზმის განვითარებისთვის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თვითონ რაჭისთვის, აქ შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ახალ ეკონომიკურ შესაძლებლობებს, საერთოდ ციცოცხლე შემოიტანს მთელს ამ რეგიონში და გააცოცხლებს სხვა ტურისტულ ინფრასტრუქტურასაც დაუშვათ. აქედან ციცოცხლე და განვითარება გადავა აუცილებლად შოვში, უწერაში და ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს განავითარებს ასევე ტყიბულსაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოძრაობა იქნება აქეთ. ჩვენ ვარაუდობთ, რომ აქ შექმნით მსოფლიო დონის ტურისტულ პროდუქტს და ეს არის მართლაც ისტორიული დღე ამ კუთხისთვის და საერთოდ საქართველოს ტურიზმისათვის. დღეს აქ ძალიან ბევრი კომპანია შეიკრიბა, ფაქტიურად აქ არის მთელი საქართველოს ბიზნეს ელიტა. მე მინდა თქვენს გთხოვოთ, რომ მათაც გაესაუბროთ და მათი ასე ვთქვათ შეხედულებები მოისმინოთ. ჩვენ დღეიდან ვაცხადებთ ინტერესთა მიღებას აი ამ პროექტის ქვეშ. ჩვენ დავიწყებთ იმ საინვესტიციო წინადადებების მიღებას, ჩვენი ამ ორი თვის განმავლობაში გაგრძელდება ეს ინტერესთა მიღება და შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ კონკრეტული საინვესტიციო პროექტების განხილვას. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს ფისკალური ეფექტს, ანუ მთავარი ის კი არ არის რამდენი ფული შემოვა ბიუჯეტში აი ამ პრივატიზებებიდან, მთავარია ის არის თუ როგორი საინვესტიციო პროექტები იქნება, თუ როგორ განვითარდება მთელი ეს ზონა და მთელი ეს კურორტი. ასე რომ და ძალიან დიდია უკვე ინტერესი, თქვენ თვითონაც ხედავთ რამდენი კომპანიაა გამოსული, აქ არიან უცხოური ინვესტორები, აქ არიან სამყარო კომპანიები საქართველოსი, კიდე უფრო მეტი იქნება და ჩვენ უფრო ასე ვთქვათ შორს გავიტანთ სოფლიოში აი ამ საინვესტიციო შესაძლებლობის შესახებ ინფორმაციას და ძალიან მალე ალბათ რამდენიმე წელიწადში ჩვენ აქ მივიღებთ მართლაც ისეთ კურორტს როგორც შეშენის რაჭას, როგორც შეშენის მთელ საქართველოს. ჩვენ განვავითარეთ სიღნაღი, აქტიურ ფაზაშია ძალიან რეკონსტრუქცია და იქაურობას მივეცით მართლაც იმ ისტორიული ძეგლის სახე და ისტორიული სახე როგორც ქონდა. თქვენ ხედავთ როგორ ვითარდება შავი ზღვის პირეთი, ბათუმი, ასევე ვანვითარებთ ბაკურიანს, გუდაურს. მოკლედ ეს იქნება კიდევ ერთი ასე ვთქვათ ძალიან ღირსეული ფურცელი. მე მინდა პირველ რიგში დღევანდელი დღე მივლოცო ყველას, იმიტომ რომ დღეს იწყება საკმაოდ მნიშვნელოვანი კუთხის და მნიშვნელოვანი ადგილის განვითარების დაწყება და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ჯგუფს გადაწყვეტილი აქვს საკმაოდ სერიოზული ინვესტიციების ჩადება შაორის ტბის განვითარებაში და საერთოდ რაჭის მიდამოების განვითარებაში, როგორც ტურისტული რეკრეაციული მიმართულებით და ვთქვათ, აუცილებლად მივიღოთ მონაწილეობას იმ პროცესებში, რაც იქნება ჩატარებული და ვთქვათ, ჩვენ ხედვას ამ ტბის განვითარების წარმოადგენთ. ეს უნდა იყოს დაფუძნებული ეკოლოგიურ ბაზაზე, ეს კუთხე არ უნდა დაბინძურდეს, ასე ვთქვათ, სამრეწველო მასალებით და სამრეწველო ასე ვთქვათ საწარმოებით, ეს უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა, როგორც არის დღეს და ალბათ ძალიან საინტერესო კონცეფცია შეიძლება გამოვიდეს ყველაფერ ამისაგან.